თავდაცვის სფეროში გაგრძელდება ის რეფორმები, რომლებიც ბაჩოს დროსაა დაწყებული, განცხადება თავდაცვის მინისტრის კანდიდატმა გააკეთა. დიმიტრი შაშკინის თქმით, იმისათვის რომ ქვეყანა დაცული იყოს, ყველაფერს გააკეთებს თავდაცვის მინისტრობის კანდიდატმა. ასევე აღნიშნა, რომ ახალი მთავრობის ამოცანა ყველა ოჯახმა იგრძნოს ქვეყანაში მიმდინარე წარმატებული რეფორმები. თავდაცვის სფეროში გაგრძელდება ის რეფორმები, რომელიც არის დაწყებული ბაჩო ახალაის მიერ. Ჩვენ გავაგრძელებთ ინტეგრაციას ნატო სტრუქტურებში. Ჩვენ გავაკეთებთ ყველაფერს იმისათვის, რომ ჩვენი ქვეყანა იყოს დაცული და ვიზრუნოთ თვითო ოფიცერის, თვითო ჯარისკაცის კეთილდღეობაზე. Ჩვენ გავავითარებთ ის ძალიან მნიშვნელოვანი რეფორმა, რომელიც ბაჩომ დაიწყო, ადგილობრივი შეიარაღების, ადგილობრივი იარაღის წარმოების კუთხით, იმისათვის, რომ უფრო მეტი ადამიანი დასახლდეს ჩვენ ქვეყანაში და უფრო მეტი ოჯახი იყოს ბედნიერი.